მოგესალმებით, ეს არის ვატო და ტატოს პოდკასტი. მე ვარ ტატო და ჩემი თანაწამყვანია ვატო, ვაიმ რატომღაც ველოდებოდი რომ შენიტყოდი რამეს რა. აუ. ველოდებოდი რომ შენ უნდა დაგისრულებინა. მართლა გეუბნები. ყურიოს. ხო, აქ laugh tracks-აც დავამატებთ, არა, მომენტ არ დავამატებ, მაგის გაითევა მეზარება, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ვითომ laugh track-ი იყო რა. კი, წარმოიდგინეთ. კარგით, მოვიდეთ, ვატო და ტაოს პოდკასტი არის, გაიასნდა. აი, ნუ იმეორებ, გეხვეწევე რა, პირდაპირ საქმეზე ვატო, აბა მიდი შემოაქვს. აუ, ტატო, რა ქარი არის. განვიხილოთ. აუ, ძალიან ქარია ბოლოს სართულს. კაი, ის რა ქვია, ghost-ების ხმარი, მომენტ ბავშვობაში არ გეგონა ხოლმე რომ ghost-ი იყო, ანუ აბა ქართულად. არა, ghost აქვს ქართული თარგმანი? აბა, მიდი, აბა დაფიქრდი. არ ვიცი. მოჩვენება ვატო. მოჩვენება. ოპლა რა. გილოცავ. არა, მაინც და მაინც მოჩვენებების არ მჯეროდა სხვა შორის ბავშვობაში. მე ძალიან მეშინოდა სიბნელის. ძალიან პატარა რა, მომენტ ანუ ცო დიდიც რა. ძალიან დიდი ხანი მეშინოდა სიბნელის. და სულ მეგონა რომ სიბნელში ან რაღაც დრაკონი კი არა, დრაკულა Blades უყურე რა, რომელიღაცა ფილმს არის Blade-ი მიყვარდა ბავშვობაში. ძალიან მაგარი ფილმი იყო. ხო იცი, არ ვიცი რომელი სერია არის, იცი შენ დრაკულა რო არის, რო გაცოცხლდება. კი. და რო დააძინებენ. მეგონი მესამე თუ მეორე თუ რაღაც რა. და რა ვიცი, ანუ იდეაში საშიში საერთოდ არ არის, ანუ არ არის გათხოვა მაგაზე რომ ჰორორი ან რაღაც იყოს რა, მაგრამ ძალიან მეშინოდა. და ისიც მაქვს ნათქვამი რომ Lord of the Rings-ში ბავშვებისთვის არ არის ეგ მაინც და მაინც ეგ ფილმი ჩვენში დარჩის, მაგრამ რა, ჩვენ გვეკიდა ბავშვობაში ვიყურავდით ყველა. ხო, ჩვენ დროს საერთოდ ეს R-rated და რაღაც ის მერე შემოიტანეს მე მგონი. ნუ ჩვენ ბავშვობაში უკვე იყო, მაგრამ ნუ თავიდან არავინ არ ფიქრობდა ფილმებზე და ეხაც. ნუ თავიდან მთელი სამყარო არ ფიქრობდა და ნუ ეხა ამერიკაში რაღაც შეზღუდვები არის, მაგრამ ეხა უკვე საქართველოში არის რამ შეზღუდვა, ეხა ფილმი რო იყოს რავი, აი ყველაზე ბრუტალური ფილმი რო იყოს და 18+ R-rated მთელს ამერიკაში რა და ნუ ბავშვებს რა უშვებენ. საქართველოში ხო უშვებენ ბავშვებს ფილმზე? არა, იდეაში. კი, მაგრამ ხო ხდება მაინც ყიდულობენ. იდეაში არ უნდა მოკლიდან ბილეთი? იდეაში, ანუ არის ეგ შეზღუდვა საქართველოში, ასე ყოფილი. კი. ამამეთ ეხა გამახსენდა იმ სერიალებს და რაღაცებს იმაში ხო ტელევიზორზეც არის ხოლმე ასაკი აწერია გვერდით რაც 8+ და 12+. ცხადი. სტანდარტი არ არსებობს საქართველოში, ალბათ თვითონ რა ხართ? განვითარებული ქვეყანა ვართ. რას ქვია რა ხართ? რა განვითარებული, ანუ მე მგონი ვაფშე არ არის სტანდარტიზირებული რაღაც ის რა როგორც აი არის სტანდარტიზირებული მორჩი. არის? კი. კაი, ნუ ფაქტებში ტატოს დაუჯეროთ, მოკლედ. თუ ლაპარაკობთ საინტერესო საკითხებზე, დავიწყოთ პირდაპირ ჩემ ფურცელზე. ძალიან იშვიათად ხდება. მაგრამ ხო, დავიწყოთ. ტატო, რა მოწია? არაფერი, უბრალოდ ისეთ ხალისიან ხასიათზე ვარ. რაღაც აპოკალიფსი მეორედ მოსამოდის ხალხმა. არა. არის ილია მეორემ თქვა, მე კი არ მოვიგონე. ვატო, შემარკე ახლა რა, კარგ ხასიათზე ყოფნა. მიდი ვატო, შენი ფურცელი, პირველი თემა, მნიშვნელოვანი საკითხი ეჭვმეპარება, დაიწყე. Ocean Cleanup Project. მოედეს არის Ocean Cleanup Project. ოკეანის გაწმენდის პროექტი. მოედეს არის პროექტი, რომელიც მე საშუალებას ვახსენე ძალიან ადრე ჩვენს გრეტა თუნბერგზე რო ლაპარაკობდით რა. აი, მიკროპლასმასებისგან. ხო, ანუ მიკროპლასმასები მარტო არა, ანუ ტიპი არის, რომელმაც 16-ს დაიწყო ვაფშე ამ პროექტზე მუშაობა და მისია არის, რომ შექმნან გემი, თუ მისია იყო, რომ შექმნათ გემი, შექმნეს ეს გემი რა, რომელიც ნუ გემი არ არის, მაგრამ რაც აპარატის, რაცა ტიპი არის რა, რომელიც შედის და პლასმას იღებს, იწოვს და ხმარობენ უბრალოდ ტალღებს, ანუ ძალიან ჭკვიანურად გაითებული, ტალღების თვითონ ნაკადს ხმარობენ და ამ ნაკადში რომ მით ჩადის თევზები და ისინი ჩვეულებრივად სურავენ, მაგრამ მარტო პლასმას აჩერებს, რაც ძალიან სპეციალური ტექნოლოგია არის რა და ჯერ პროტოტიპიც არ ქონდათ რა, მე როცა ვახსენე, მაგ დროს პროტოტიპიც არ ქონდათ. უბრალოდ კვლევის დონეზე აკეთებდნენ რა, proof of concept-ს აკეთებდნენ. გააკეთეს proof of concept-ი, მერე გაიყვანეს ნამდვილ ოკეანეში და პრობლემა შეექმნათ, რომ არ იწოვდა, არ აჩერებდა ბავშვი პარკებს და ანუ
ძალიან ის იყო რა ძალიან დიდი პრობლემა იყო ანუ აშენეს რამდენი მილიონი დახარჯეს ამ რაც გემზე რომელიც იდეაში ამ პლასმასს უნდა აჩერებდეს და ვაფშე არ აჩერებდა პლასმასს მერე რაც re-engineering გააკეთეს ნუ რაღაცების შეცვლა ეს რაღაცების და ძალიან მალე რაც რამდენიმე თვეში გააკეთეს ისეთი მოდელი რომელიც მუშაობს და ეხა გაუშვეს და რაც რამდენიმე ტონა თუ არ შეიძლება მეშლება შეიძლება რამდენიმე ტონა ბევრი არის მაგრამ რაც რამდენიმე ის აავსეს რა თვითონ ის გადასაზიდი დიდი ისენი რო არის რა ბარგებით რაღაცები რკინის რაღაცები რო არის ფილმებში ვარ ხომ ნარკოტიკები რო გადააქვთ ხოლმე რა ქართულს და რაღაცებს არის ჩემი ასოციაცია ეგა მოდ რამდენიმე ეგეთი ის გატენა რა გაავსეს პლასმასი ჩამოიტანეს და ძალიან პერსპექტიული და რაც პროექტია რა ანუ მიზნად აქვთ რომ 50 წელიწადში თუ 2015-მდე თუ რაღაცა რა რაღაც არც ისე მომავალში ნახევარი პლასმასი რაცა უკვე აიღონ რა და მე უფრო წინ რა. Просто ხო, რაც 40 წლისთვის უნდათ რომ flow ანუ მოტივტივე პლასმასისგან 80-90%-ისგან გაწმინდონ ოკეანე. ხო. აი კიდე უფრო ეგ რო არ მუშაობდა 2019 წელს რო გაფუჭდა თუ არ შეაგროვა, ეგ მახსოვდა და ეხლა რა კი, არ გაფუჭდა, იმენა ანუ რაც გააკეთეს მოდელი იყო არასწორი რა. ეხლა მიმართულება შეუცვალეს. კი, მუშაობს, წავიდა და ჩამოიტანა. ძალიან კარგი. ეხლა უბრალოდ, მაგრამ ესა პატარა მოდელი იდეაში რაც უნდათ რომ გაითო უფრო დიდი იქნება ზომაში და ეგ მარტივია ანუ უკვე proof of concept რო გაქვს უბრალოდ უნდა გაადიდონ და უფრო მეტი ჭირდებათ და მილიარდობით ანუ არ შეიძლება დაჟე ტრილიონზე არის საუბარი რა ანუ 1000 მილიარდზე რა რომ ჭირდებათ რომ გაწმინდონ ეგ პროექტი რომ ბოლომდე შესრულდეს. ძალიან კარგი. რა ხო ანუ საოცრება არის რა ანუ ძალიან მაგარი ის ამიტომ რომ მართლა ძალიან დიდი პრობლემაა მიკროპლასმასები უკვე თქვა რომ უკვე თევზებში შესამჩნევი რაოდენობითაა თან გააჩნია სად თევზაობ რა ძალიან ბევრ ადგილას უკვე შესამჩნევი რაოდენობით არის მიკროპლასმასები და საბოლოოდ ადამიანებამდე მოდის ანუ უკვე food chain-ში არის. ხო. კარგია. აი მეტი არ ვერე. ხო, რავი, ნუ ეგ ტიპი ძალიან სამაგალითო არის რა გრეტა თუნბერგთან შედარებით. აიტო ადარებ ორ სხვადასხვა რაღაცას. არ ვიცი ისე ვთქვი. და შენგან მაგარი სტონები მოდის. არ გითხოვს ისე. ჯერ არასწამობ მაგის. კაიტო, შენ შეიკითხები, შენზე შემოგიტრიალებ შენ. მარტინ ლუტერ კინგი და ის რო შეადარო, ვინ იყო მაგდროს? ლინდონ ბი ჯონსონი სამართლიანი იქნება შენი აზრით? არა, იმიტომ რომ ერთი არ ვიცი ვინ არის და მეორე რავი. არ ვიცი. ხო, მარტინ ლუტერ კინგი რომელია? ашკარად არ გესმის არაფერი ასე რომ არ შეგამათებ. კარგი, მოკლედ. არა, ეგ პროსტა ვთქვი, ანუ კაი დაიკიდე რა. პროსტა მაგ სერიაში ვახსენეთ და ნუ ვინც უსმენს ხო მეტა ჯოუკი არის რა, ანუ ვინც უსმენს ხო ხდები. გონ ჯოუკის მნიშვნელობა არ იცი ვახსენე. კაი, რეფერენსი იყო. მოკლედ, facial recognition თბილისში. და ეს შემოდა იცოდე, სადაც წავიკითხე, რომ TBC თუ რომელაც ბანკი აკეთებს, რომ სახის წამკითხავ აპარატებს აყენებენ მეტროებშიო და თუ უნდათ რომ დააყენონ და უბრალოდ სახით იხდი. ანუ შენ სახი გახდა, როგორც აი ჩინეთში რო აქვს, ხო იცი? ეგეთი რაც გაკეთება უნდათ. ხო, ჩინეთში სხვა რამე აქვს. ჩინეთში სოციალური კრედიტი სისტემა არის თუ რაღაც ნამდვილად. კი, მაგრამ მაგის გარდა ჩინეთში არის ეგ ფუნქცია, რომ საფულე გაქვს პირდაპირ შენ სახეზე და ძალიან სწრაფი არის, ანუ 3 წამში და რამოდენიმე წამში ახერხებს თუ მილიწამში აკეთებს ადამიანის სახის დაფიქსირებას და ქუდი შეიძლება გეხუროს, ან წვერები ყველაფერი მაინც გაფიქსირებს. ხო? ეგეთი განსხვავებულები ვართ, რომ ანუ სკანერს, ანუ ზოგი ტიპი ხო ძალიან გავს ერთმანეთს. აი ტყუპები რას იზავენ? ხო, ტყუპებზე რთულია. ტყუპებზე ისიც რომ შემოიღეს, რა ქვია, face სახით რო ხსნი iPhones და რაღაცებს, ტყუპებზე ტყუდება ეგ. აუ, ეგ რა ცუდია. ანუ წარმოგიდგენთ, ძალიან მდიდარი ძალიან მცირე მოსახლეობა არის ალბათ ტყუპების იდენტურის და თან ისეთის რომ ორივე iPhone იყიდოს და რატომღაც ერთმანეთს iPhone-ების გატეხვა უნდათ, არ ვიცი. ხო, ეგ iPhone-ზე, მაგრამ წარმოგიდგენ რომ ანუ ერთი შემთხვევაც არ იქნება. მეტროს გატეხვაც ბანძის, ანუ ხო, უბრალოდ გყავს ბოროტი ძმა. ხო, აი მეტრო რატომ უნდა გატეხო ვერთოჩი? ხო, მეტრო რატომ უნდა გავუტეხო შენ ძმას, ტყუპ ძმას, მაგრამ წარმოგიდგენ თეთრი თუ არ გაქვს? მაგრამ წარმოგიდგენი მომავლის ფილმში ხო სულ არის ხოლმე რომ ისე მამე დაფიქრე რომ მომავლის ფილმში სულ ეგ იყო ხოლმე რომ აი თითით რო
ხელს ადებდა კითხობს და ნუ გვაქვს, ანუ ძალიან საინტერესო არის. მაგრამ სახეს ძალიან საინტერესო. ანუ ეხლა დავფიქრდი, რომ ანუ ზუსტად ეგ sci-fi რაც იყო, ზუსტად ეგ გვაქვს რა. ჩემ გულში sci-fi როგორც Wi-Fi. ეგეც გვაქვს, გულშიც გვაქვს sci-fi როგორც Wi-Fi. ვატო შერაბუწი. მე არაფერი. მე მაინტერესებს ცასროდის გამოვიყენებ დამტენად. კი არა, ეგეც უკვე ხდება ვატო. ეგეც სათხარ. ზის ბატარეები. უი, მართლა. აბა. მაგრამ ნუ მართლა სხვა, არა, ცას იყენებ, როცა ცა ქარი არ არის უფრო? ქარის ენერგია რა. ჩემთან უფრო, ხო, ეგეც არის, რატო არა? ცა, ყველაფერი არის ვაფშე. ვინ განსაზღვრავს? დედამიწა რო ტრიალებს თანავარსკვლავედები მართლა თან დაგდებენ. და მე პირადად იმდენ ანიმეს უყურებ, რომ ანიმე ღამეებსაც ხედავ. ვა, კაი. და ლომბარდშიც რაღაცა ჩამებარებია. ზამთარი არა, მაგრამ ხო ხდება. რა ჩაგიბარებია ლომბარდში? გონი კი. რა, მართლა რა. როგორი ლომბარდი რა არის? ნამყოფი ხარ, სადაა? ლომბარდი რა არის? ლომბარდი გინახავს მისულ ხარ ახლოს? მოწყვეტილი ხარ ყველა. ბიჭო, ძალიან მაინტერესებს რა. ბიჭო, არაფერი, რაღაც ჯიხურია აძლევ რაღაცას, თუ ტექნიკის არის, აძლევ შენ ტექნიკას და ფულს გაძლევენ და მე იმას ყიდიან. მარტო ერთმს ეს ქალაქშიც არის ლომბარდი, ანუ იმე პროსტო თქმა უნდა არის. მე მგონი არ შეხვედია? არ შეხვედრია აბრა ლომბარდი, ანუ ვიბარებ რაღაცას. რავი, კი ალბათ. პროსტო რატომ წარმოგიდგენი, იმიტომ რომ მე უყურებ ხოლმე ვიდეოებს ტექნიკაზე რა და ანუ ხო ზუსტად ეგ არის ტექნიკას აბარებ, მაგრამ მან არის ხოლმე რომ აი ნაგავსაყრელის გვერდით არის ლომბარდი რა და ანუ რაც ნაგავს ანუ რაღაც ეგეთი თემა არის ხოლმე რა. არა, კიდე არის აი ჯარც რო აბარებენ, მაგალითად ისე რომ მეტალი მიგაქ და სანსლოდ ფულს იღებ, ან რაღაცა და სანსლოდ იმას იღებ, რომ იმათ გადაამუშავონ და მე ის მეტალი გაკეთე. ლომბარდში უფრო ძვირიანი რაღაცებს ტოვებ, ხო? ან ლომბარდი ბევრი რაღაცა, ლომბარდი შეიძლება ჩააბარო სამკაული, შეიძლება ჩააბარო რაღაც გადასაგდები არაფერი აღარ გამიხსეალიზირებული არის რა. ხო, მე მახსოვს ბავშვობაში ჯერ კიდე კნოპკიანი ტელეფონები რო იყო, ახალი ტელეფონი რომ უნდა მეყიდა, ჩავაბარე ჩემ ძველი ლომბარდში და მაშინ არ იყო ძმაო My Market G და რაღაცეები და არა, ანუ აი რაღაც ტელეფონი რაღაც თუ გაქვს, რაც მაინც აი გაბუჭებული არის. ზუსტად ეგ არის. შეუძლია ცოტა მოქცენ და ნაწილი გამოიყენო. ხო, იმიტომ რომ ნაწილებს ვიღაცები იყენებენ და ვაფშე ზოგ ნაწილს ადნობენ, ანუ აი კომპიუტერის ნაწილები რა, პროსტო მაგ ხრო მაინტერესებდა, მაგრამ კაი დაიკიდე. ცხადზე ცხადი ამბავია ეგ. მე გონარ სადმე შორს უნდა წავსულიყავი და მეთქი თბილისში მაგის ზებნა. კაი. არა, კაც ორნაბიჯია, ყოველ ორნაბიჯი. ორნაბიჯი, რეკლამა ორნაბიჯისგან ხომ კარგი სეგვე იქნება, ორნაბიჯი რო გვაფინანსებდეს. კაი, უი, ძალიან მაგარი რაღაცა არის ეს. მოდი ვასწავლე. ეს პროსტა ის არის, სტორი არის რა. სტორი არის, opinion-ი არის, ხვის, მოკლედ. როგორც ველაპარაკებოდით რა, არ დავასახელებ. opinion-ი როგორ არის ქართულად? აზრის ხვისი. ოჩა ხვატო. მელა პროგრესი გვაქვს. კაი, მოკლედ, ვაც ველაპარაკებოდი რა, ანუ არ დავასახელებ სახელს, იმიტომ რომ შევა არ უნდა რომ იცოდნენ, რომ ესეთ აზრს ფიქრობს, მაგრამ კაი. ბასიანის შუთერზე ხო ვილაპარაკეთ რა. ხო და ბასიანის შუთერი ვახსენეთ რა. და ეო სამაგალითო ტიპი არისო რა. და ძალიან გავუკვირდა რომ რაზე თქვა და ან ძალიან ბევრი მოდისო ბასიანზეო და რაღაც აგდებენო და იძახიან რომ აუ მოვალ და მოკლავ და რაღაცა და ჩხუბობენ და რაღაც, მაგრამ არაფერს არ აკეთებენო რა. არაფრის რაკე არ აქვს რა. ეს ტიპიო წავიდაო, მოვიდაო და ყველას ესროლაო რა. ანუ აი არ ვიცი, როგორღაც სამაგალითო ადამიანი დაინახა, ანუ მართლა ფიქრობდა ამას რა. და ანუ აი ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, მაგრამ ვიცი ტატო რომ შენ სრულიად ცინიკური ადამიანი ხარ და ეხა აი არც დამცინი, ანუ პროსტა არაფერს არ იტყვი. რა? რატო? ხო, მაგრამ ანუ სამაგალითო იყო რატო? რო სიტყვის კაციაო თუ? რო ანუ ხო გააკეთაო რა, ანუ პროსტა რაღაც არავის არ აგინა რაღაც რა, ანუ რაღაცა ის არც თქვა და ანუ სიტყვის კაცი არ და თქმაც არ დაჭირდა, პირდაპირ გააკეთა რა. Just do it. ვაფშე Nike-ის რეკლამა უნდა გააკეთო რა. ვის ეგ ხო არის? ეგ ხო იყო მთელი ის, რომ სერიული მკვლელები არიან და მაგათ იმაზე ფოტოზე არის დადებული Nike-ის ლოგო Just do it. ეგეთი თემა გამოვიდა. ხო, იყო ძალიან ძველი მიმი ეგეთი.
ხო და ამან მიმი შექმნა ცხოვრებაში. კაი. რამე გაქვს დასამატებელი? მე საერთოდ არაფერი, მე უფრო ცდილობ გავერკვე რატო ფიქრობ ხოლმე რაღაცებზე, რომ საინტერესო არის. საინტერესო არის. ანუ ისეთი აზრი იყო, რომ მე არ მიფიქრია და მაგიტო, ანუ პროსტა ეგ არის, ანუ რეალურად რო ელაპარაკები ვიღაცას ხომ თავარი ეგ არის, რომ საინტერესო რაც ისეც როცა გეტყვის, რაც შენ არ გიფიქრია რა. ეგრე, ანუ ეგ არის ერთადერთი რაღაცა, რაც ერთ-ერთი გზა არის, რომ რაღაც ახალი ისწავლო ვიღაცას ლაპარაკისას რა, ახალი რაღაც, ახალ პერსპექტივას ხედავ რა. რაც იგივე მიზეზია, რატომაც სხვა ქვეყანაში რატომაც მიდიხარ რა, იმიტომ რომ შენ გარშემო შეიძლება ყველა ერთნაირად ფიქრობს და მეცებ კაი, მე რომ მაკიაჟზე გელაპარაკო 2 საათი შენთვის საინტერესო იქნება ეგ? არა, მაგრამ ანუ შენ რომ მითხრა მაკიაჟზე რაღაც ისეთი, რაც მე არასდროს არ მიფიქრია, ან რა გიფიქრია მაკიაჟზე საერთოდ? მაგალითად ის მიფიქრია მაკიაჟზე, რომ ძალიან არაეთიკურად ატარებენ კვლევებს, რომ ანუ მაიმუნებს და რაღაცებზე რომ აკეთებენ კვლევებს, რომ დატესტონ რაღაც კაი, ქიმიკატი საშიში არის თუ არა. ანუ ხო არის. მე გეტყვი ახლა საინტერესო ფაქტს მანიკურზე. ხო, მიდი. შენ იცი რომ მაგალითად, როდესაც პომადას ისვამ ადამიანი. ხო. ეგ პომადა რომელიც ტურცე გედება რეალურად ეგ მასა, ალბათ სადაც 100 მილიგრამზე მეტი წონის არ არის? ანუ 100 მილიგრამზე მეტი წონის მერე რა, რომ მაგაზე მეტი არ არის. არაფერი. ისეთი რაღაც გითხარი, რაც არ გიფიქრია. არა, კი, მაგრამ საინტერესო არა, იმიტომ რომ ეგ პროსტა რომ დამეგუგლო ნახავდი. და ანუ ეს იყო ისეთი აზრი, რომელსაც ანუ შეიძლება ფორუმზე სადმე მომენახა, მაგრამ ანუ რთული მოსანახი იქნებოდა რა, ანუ ბევრი ვერ გეტყოდა რა. ღმერთო რომ შუთინგებს ამართლებს ვიღაცები? ვაიმე, არა, პროსტა მაგ მომენტში საინტერესო ჩავთვალე და არა, დაასაბუთე რატომ? დავასაბუთო? ეგ რას ნიშნავს? არა ვიცი. რაღაც ეგ რას ნიშნავს? დასაბუთება? ხო, აკაი. სიტყვა რას ნიშნავს? კაი, ტატო. სად გეჩქარებ? სულ აწყვეტინებ ვატო. მე დისკრიმინირებულად გრძნობ თავს. კარგი. რამე არ გადაგაჩქარებ მაშინ, ამის თქმა გინდა ტატო, შმიდი. არა ვიცი. გონია რა უკვე ყველაფერი ვთქვი. ცხოვრებაში? ცხოვრებაში ჩემს სათქმელი ვთქვი ვატო რა. ვაუ. მე მივხვდი მაგას. აი ახლა სახსნისინ ჩემ რაღაც მეგობარს ველაპარაკებოდი რაღაცაზე და ას დავფიქრე მეთქი რა აზრი აქვს თქვა. არა ხო, რა აზრი აქვს? ანუ აი ზუსტად იცი რატო? ანუ როცა ვიღაცას ელაპარაკები, რეალურად აზრი მარტო რაღაცის თქმას იმ შემთხვევაში აქვს. არ მომენტ არაფერს შენ როცა იძახი არაფერს არ ნიშნავს რა, იმიტომ რომ აი მე ხარ რაც არ უნდა ვილაპარაკო, მაგით არაფერს არ ვსწავლობ, არაფერ ახალ ინფორმაციას არ ვიღებ, უბრალოდ იმას ვიძახი, რაც უკვე ვიცი. საინტერესოა როცა ვიღაცას ისმენ და ისეთ რაღაცას იგებ, რაც არ იციან, არ გაგიგია და ანუ პროსტა თან გაინტერესებს რა, ისეთ საკითხზე მაკერზე და იმაზე არა, ანუ რაღაც საიტზე რაც გაინტერესებს რა. აი შენ მითხარე ვატო რა საკითხი გაინტერესებს და მე მოგაწვდი ინფორმაციას თუ მაქვს ეგ ინფორმაცია. აი შენ ერთი მითხარე უბრალოდ. მე მინდა რომ შენ ბედნიერი იყო და დაინტერესებული. ხო და არც არაფერი, მაგიტომ ანუ პოდკასტის გარეთ საუბრები შეზღუდულია. პოდკასტის გარეთ მაგიტომაც არ ვსაუბრობ და ეს მარტო ბიზნეს შეხვედრა არის ჩემთვის. ანუ მე კითხულობ ჩემ ტექსტს. ჯოჯოხეთია ხო? ხო, ნუ ტექსტი ხო გაქვს, ტექსტს მიყევი ხა. გადაშალე შემდეგ გვერდზე რაც გამიჭედა კომპიუტერში მაგ. კომპიუტერში გითხარი უნდა ამოაპრინტერო ხოლმე. ჩემ. არც რაღაცა ძალიან აჟიტირებული ვარ რა დღეს ეს არ ყოფილა წლებია. აი პატარა ბავშვი გრძნობ თავს. ხო, აი როგორი ენერგიით ცავს რა, იცი, ბაი რაღაც ძაღლები რომ დარბიან ხოლმე პროსტა ხო იცი რომ მოფსავენ ან რამე ეგეთი აი წრეებზე გიჟებივით. რომ მოფსავენ? ჩემი ძაღლი შვებოდა ხოლმე რომ წავიყვანდი სასეირნოთ და რომ მოფსავდა უბრალოდ წრეებზე დარბოდა. საინტერესო დაკვირვებაა ტატო. რა ასოციაცია გაქვს შენ მოფსმასთან? ფროიდული ჩაგიტარდა. ხოლოდ დადებითი. რა თქმა უნდა, ბევრი არის ვინც აკრიტიკებს ეგრეთ წოდებულ ურინაციას, მაგრამ მე პირადად ყველა ადამიანს მოუწოდებ, რომ დღეში ერთხელ მაინც გააკეთოს ეგ
ბიოლოგიურად ძალიან საჭირო აქტი. კი. როგორც ვიცი, უამრავი კვლევა არსებობს ვატო, ამას დამეთანხმები, რა თქმა უნდა, რომ მოშორტვა არის სასარგებლო, სასარგებლო. კაი შეგრძნება. ზოგი რადიკალური მეცნიერი ფიქრობს, რომ აუცილებელიც. რადიკალები. სიმართლე უფრო შუაში არის რა, ანუ არც იქით და არც აქეთ. ხო, აი მე არც იქით ვარ, არც აქეთ რა. ანუ მესმის იმ ხალხის ვიც ამბობს, რომ არ უნდა მოუხსათ. აი მათიც მესმის ვიც და აი რაღაც ეს ხო რა, ყველა მხარე დათმობაზე უნდა წავიდეს რა ვატო რა. კაი, მე ვფიქრობ, რომ სერიოზულ საკითხებზე გადავედით ახლა რა. არა რა. სიტყვა ფაქის ზედოზიერება, ახლა მამეთ ჯდება ამ იმაში რა. რა სიტყვა ფაქის ზედოზიერება, რაღაც რეპის ტექსტს რატო გავს ეგ? არა, ეგეთი ეგრე არ მიიღო ხო. ანუ იცი ის თქვა მინდოდა უბრალოდ. არც ქართულშიც შეიძლება იყოს ესეთი რაღაც ხდებოდეს, მაგრამ ძალიან შემჩნეული მაქვს, რომ უცხოელები, ანუ ვინც აი ამერიკელი არა, მაგრამ даже აი ამერიკელებიც ძალიან ხშირად ხმარობენ სიტყვა ფაქს, როცა არ არის საჭირო რა. ანუ აი პროსტა ლაპარაკის დროს, მაგრამ იმის ანუ იცი როგორ თემა არის, ანუ ეხა яснად ხო, ანუ რას ვიძახი ისეც, მაგრამ яснად, მაგრამ ხმარობენ როცა უბრალოდ აი სიტყვები არ იციან როგორ გამოხატონ თავისთავად თითქოს ან vocabulary არ აქვს, იმიტომ რომ ბევრი ჩემი კლასელი არის გერმანელი ან რაც უცხოელი. ეს ბუმერული ლოგიკა არის რა ხდება. არა, იმინა ბუმერული ლოგიკა არ არის, ღმერთს ვისაუბრებ, ჩემი კლასელი უბრალოდ აი მასწავლებს რაც ეკითხება, ან აი რამდენიმე რაღაცა არის ხოლმე რა. ერთი არის რომ ეს სხვა რამდენიმე რაღაცა, ერთი რომ სიტყვა სხვა არიციან რომ თქვან რა, ანუ exaggeration is გადაჭარბება. რამდენიმე რამ. კაი, სწორად ვიძახი, კიდევ რამე კრიტიკა გაქვს? სწორად ამბობ. ჩემი. ესე ტატო მთელი პოდკასტი მოგიწევს ჩემი შესწორება, იმიტომ რომ წინდებაში ერთდროულად შეხარ ის ვინც აკრიტიკებ ლექსიკას. არა ხო და ლექსიკას კი არ ვაკრიტიკებ, უბრალოდ აი ხო შეიძლება რაღაც მითხრა რა. ფაქის გარდა, ანუ ხო შეიძლება რაღაც მითხრა რა, ანუ ახლა ქართულად არ შეგეცი, ხო ანუ რა, ვატო რა სტყვი ხერთ ჩემ. იგივეს ვიძახი ინგლისურად ხო ფაქ, მაგრამ გეტყვი პროსტა ჩემ თეორიას რა. გეტყვი ჩემ თეორიას entertainment industry-ში, ამერიკულში. რა ინდუსტრიაში? ტატო ხო გაჩერდი რა. არა, გართობის. აღარ მომწონს პოდკასტი. აღარ აი ამ წამს არ ვიღებს არნაირ სიამოვნებას რა. შეგვიძლია მე ვიღებ? შენ ვაფშე არ იღებ, შენ ისედაც არ იღებ, ხა მე არ დამავრალო. ეგ პრობლემა არის. როგორ ფროიდულად ჟღერ. კაი, გააგრძელე, აღარ შეგაწყვეტინე. უბრალოდ ძალიან ბევრი უყურებს ფილმებს რა, ფილმებისგან სწავლობენ ინგლისურს რა, რაღაც ეს გერმანელები, რაღაც ვინც არიან ჩემი კლასელები რა. და მე უბრალოდ ყოველ მეორე სიტყვაში ხმარობენ ფაქს, ანუ აი პროსტა ქუჩაშიც რო დავდივარ, აი სტუდენტების ლაპარაკს რო ვისმენ. Oh, you got the fucking car. Oh, that's fucking awesome, dude. I love that fucking. ანუ მეტი არაფერი არ ისმის რა. ანუ ტიპისგან მინდა რომ რაღაც სიტყვა გავიგო და ვუსმენ რა. ანუ აი ძალიან დაკვირვებულად ხო და ანუ აი პროსტა fuck და ისე რომ არ მსიავნებს ამ პირიქით. მე მხარს უჭერ აქტიურად გამოყენებას fuck სიტყვის, მაგრამ უნდა იყოს მნიშვნელობას კარგავს რა. ანუ თვითონ აი დას და რაღაცის მაგიურად ხდება, ჩანაცვლება ხდება მაგის რა. იმისათვის რომ და რაღაცა თქვას. და ხო იცი, ვიღაცა ძალიან ბევრჯერ ვიძახის სმაითაი მე პოდკასტის დროს ხო. რა ვიცი. ძალიან ის არის რა, ყურში ხდება, რომ არაფერს არ იძახის, პროსტა რაღაც ხმას უშვებს და ყურში ხდება და იგივენაირად ხდება რა. და თვითონ იგივე ფუნქციას ასრულებს და არ შეიძლება ქართულადაც იგივეს აკეთებენ რაღაც გინებას ხმარობენ რომ ჩაანაცვლონ სიცარიე რა ქართული რუსები ხოლმე სუკან ბლიაჩთან რაღაც ეს დოტას ძალიან ბევრი დოტას თამაში მოგიწია ხო ისედაც რაღაც ყველაფერს არის რაღაც ანუ ჩემს და ინგლისურზე ფილმები ძალიან მოქმედებს ამიტომ ყველა უყურებენ სერიალებს ფილმებს რაღაცებს და იქნებ ანუ ხო და გონიათ რომ ალბათ კი გონიათ რომ ყოველ მეორე სიტყვაში ფაქ უნდა თქვა იმიტომ რომ ფილმებში ეგრე ლაპარაკობენ რა და relate უფრო ახალგაზრდული და უფრო ისეთი მეგობრული ხარ ანუ და რომ ანუ ვიძახი სიტყვა ფაქს და რა პრობლემა გაქვს მაგასთან არ უნდა გქონდეს იმიტომ რომ პროსტა ფაქს სიტყვას ვიძახი მეგონი ეგეც არის პროტესტი რაც ახალგაზრდული პროტესტის და იმის რაღაცა ნამეტან ეგრმად შეტოპე მე მგონია ახლა როგორია არა ნამდვილად ღმად შევტოპე მაგრამ ვინც ანუ უბრალოდ ჩოვლებრივ საუბრებში სიტყვა ფაქს ხმარობს არ მგონია ახლა იმაზე ფიქრობდეს რომ რაღაც აპროტესტებს არ ვიცი ეგ შეიძლება 70 წლის წინ კი მაგრამ ახლა ნა
აუ რა ვიცი მე მყავდა მას ამერიკაში რო ვიყავ მან მყავდა ეგრე მასწავლებელი შავკანიანები მაგალითად ხშირად ხმარობენ ν სიტყვას არ დავა კონკრეტებ რა თქმა უნდა იმიტომ აუ და ძალიან გადავა იმიტომ რომ შენ არ თქვი პროსტა ν ხმარობენო რა ხამაღლა არ თქვი ანუ ის სიტყვა ანუ არ დაშიფრე იმიტომ რომ გაიჭედა მაგ მომენტში და მეთქი რა კარგ დროს გაიჭედა რა ანუ ν თქვი და მაგ დროს გაჩერდა რა მეგონა გაიჭედა გაიჭედა ხო თქვი რა თქმა უნდა მე არ ვერიდები ეგეთ იმეებს პოლიტკორექტული ნეომარქსისტები ვერ შემაჩერებენ ანუ ხო არ ვიცი ხო მაგრამ ეგენიც ხშირად არ ვიცი შევაში ჩდება რა უბრალოდ მე პრობლემად ვერ აღვიქო მაგას მაინც ბიჭო პრობლემა არის overdose-ი რა აბსოლუტურად გულწრფელი რა ვიყო მაგას მაგიტომ მიწერია ზედოზირება რომ ანუ აი ზედოზირება ხდება რა ანუ ეგრე რო დაუკვირდე უფრო მეტად ზედოზირება არის იმის რომ რა ქვია რაღაც ამ და რაღაცეები რაც ახსენე რომ აი ჩვენი მასწავლებელი გვეუბნებოდა ხოლმე ვინმე პრეზენტაციაზე რა გამოდიოდა რომ რაღაც ვინმე თუ დაიწყებთ ლაპარაკს ამითო რაღაც ქულას დაგაკლებთ რა იმიტომ რომ კი ნუ ეგ არის რა თქმა უნდა მაგრამ ხა ეგ აშკარად იმის გამო არის რომ რაღაც მეც ძალიან ხშირად ვიძახი რა ალბათ ხო იმიტომ რომ თითქოს სიტყვებს ანაცვლებ მაგით ხო და როცა არ იცი და ფიქრობ თითქოს ხო და მე და ეგენი რატო ჯობს fuck ძალიან სუდად ჟღერს არ მომწონს რა აი უბრალოდ არ მოგწონს იმიტომ რომ ბუმერი ხარ და არ მოგწონს კლასელებს სიმართლე გითხრა არ ვიცი ზოგ სერიაში შენ კლასელებს აქებ და ადიდებ და მსმენელი ამას გადამაგდეს და უკვე შევიძულე ყველა არ დაგპატიჟეს ვატო პარტიზე აბა თან ჩემაჯგუფმა ანუ ჩემ თავიდან მე დავაარსე მე დამარსებელი ვაფშე ისმა დროშა მე ჩამოვწია ჩავა არა უშავს თო არავის არ უყვარხარ მართალია კარგი თეორია შენ გიყვარდეს შენი თა კარგი აი ფილოსოფიების garaში ფუტკრები ეს მაინტერესებდა ესე აქამდე ჩელამოგეც კაი ის რა ქვია ფუტკრებზე რომელიც აშკარად არ გაითვალისწინა კაი კიდე რამის თქმა გინდა არა გაგცე ხო ეს რა ქვია სიმართლე გითხრა ამბობდი რამეს აი მე არ მჯერა პროსტა რა ძალიან არის ხასიათზე ხარ რა მოგივიდა არ ვიცი ვატო რა არ ვიცი ნუ შემოწმე რამე ხوار შეგირე სასმელში ხوار დეშემო ხوار დაიწყო რას ანტიდეპრესანტი ხوار ჩაგიდო საშმელში ისე რომ სხვათა შორის მე დიდი ხანია მაქვს ეგ ეჭვი რომ დეჩემ წამლავს წამლავს რა ალბათ წამლებს გიგდებს შენ რომ არს ანტიდეპრესანტებს და რაღაცებს რა ზანაქსი ჩაყარა უცებ თუ ეგრე არის მაშინ რა keep it coming boys კიდევ დოზა გაზარდოს კაი მართლა მიდი გაგწევ ფუტკრებს ამბობდა რაღაც საინტერესო კაი ხდა სერიოზულად არ ვისავ გეფცევ მიდი ამაზე მინდოდა შენთვის მოწერა წინასწარ იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად იცი მე არ ვარ კომპეტენტური რა ახსნა და ამიტომ ჯობია შეიკითხო და თუ არ იცი შემდეგ სერიაში გავაჩვენოთ ფუტკრებზე რა ფუტკრებში ხო რაც პრობლემა არის რაც დაავადება ვრცელდება რაც შავი ჭლექი ემართებათ რაც ფუტკრებს და ანუ ზოგად თელ სამყაროში არის ეგ პრობლემა რა რომ ძალიან დიდი რაოდენობის ფუტკრები გვტებიან და ჩინეთში საერთოდ დაიწყეს ხელით პოლინაციის გაკეთება რა ანუ ფუტკრები ხო დადიან და გადააქვთ ამ ყვავილის რაღაცა რა ვიცი pollination რა არის ეგეც დამტვერვა მოგეთ დამტვერვა საკეთებენ ხელით იმიტომ რომ ფუტკრების ნაკლებობა იმდენად არის ჩინეთში და ბევრ ადგილას ანუ საქართველოსაც ეხება ეჭვიც ამეპარება რა იმიტომ რაც დაავადება არის არ ვიცი პროცენტულად რამდენი ფუტკარი გვტება და რაღაც მაგრამ საკმაოდ შემაშინებელი ციფრები არის რა და არ ვიცი მაგის შესახებ იცი რამე გაიგია თავის დროზე მახსოვს მაგ იმას რაღაცები რო ეწერა, მაგრამ რა დაავადება იყო ან რაღაცა ეგ დეტალურად არ ვიცი. შეგვიძლია შემდეგ ეგ საინტერესო საკითხია, შეგვიძლია მართლა შემდეგ. კი, ძალიან, იმიტომ რომ ძალიან alarming არის რა, იმიტომ რომ ანუ რა ძალიან შეიძლება რაღაც დროის შემდეგ უზარმაზარი წვლილი აქვს ეკოსისტემაში ფუტკრებს. იმაზე მეტი ვიდრე ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ რო გადაშენენ ჩათვალე თელი ну არავინაც რა მოხდება რა ანუ რაც მოხდება რა ანუ ტექნოლოგიას გამომიმუშავებთ რომ პოლინაცია თავის მოახდინოს რა მე ღმერთოჩი ღმერთმა იცის მოგეთ რა არ ვიცი ხა თეორიულად ლაპარაკი რაღაცა როგორ იქნება ხა ხო შენ თვითონ არ იძახი რომ ყველა ვინ წინასწარ მეტყობს რომ რაღაც მოხდება მაგრამ არავინ არ იცის ხო
არა ბატონო, მაგრამ შეგიძლია ნუ კაი არ იქნება ხა, ნუ იგივე რომ ხა, ნახევარი ავსტრალია დაიწვა, მაგრამ ხო გადარჩნენ რა. არა, უყურე. აქ ესეთ რაღაცა. დაუშვათ გეცემა უზარმაზარი მეტეორიტი. რომელიც 10 წუთში დედამიწას დაეჯახება. ეხლა ამ 10 წუთში ღმერთმა იცის რა მოხდება რა, შეიძლება რაღაცა მოხდეს. მაგრამ რა უფრო დიდი ალბათობაა მეტეორიტი რომ დაგეცეს თუ რომ რაღაცა მოხდეს. კაი, გასაგები არის ყველაფერი გავითვალისწინეთ. ხო ხდები ანალოგიას შესაბამისად რაღაცაზე თქმა უნდა. HR-ს მიწერე რა პრეტენზია თუ გაქვს ჩემთან და HR-ი მოაგვარებს რა. პრეტენზია არ მაქვს. შენ ხედვა არ მესმის უბრალოდ რომ ვერ იტყვი. ხო, დამდვილებით ვერ იტყვი, მაგრამ ალბათობას ხო შეადარებ და რისი ალბათობაც ბევრად მაღალი არის. ჩემ აზრით იმაზე ღირს ნერვიულობა. არ მეთანხმები ვატო? კი. ხო, მაგრამ მეც ვიძახი რომ დიდი პრობლემა არის. დაშვება, არა, ხო და მეც დაშვება გავაკეთე. რომ გადაშენდნენ თქო. ხო ხდა? ხო, ჩვენ არ გადავშენდებით რა. მე არ გადავშენდები პირადად ზუსტად ვიცი რა და ეხლა რამდენი წინა ილაპარაკე. არ გადავშენდებით, მაგრამ საფრთხე შეგვექმნება. კაი, მაგრამ რატომ მინდა დამფუტროს საერთოდ თქმა რა, ეს ცალკე ხო არის ეს პრობლემა და მეორე არის post-statement მე მგონი. Post-statement არის ტიპი რომელიც სოკოების ექსპერტია რა, mycologist არის. mycologist მე მგონი სოკოს ექსპერტს ნიშნავს. რამდენადაც ვიცი რა, fungus რაღაცეები. და ეგ იყო Joe Rogan-ის შოუზე. მაგრამ Joe Rogan-ის შოუზე რო იყო კაი ცალკე თემა არის, მაგრამ კვლევა გამოაქვეყნა, სადაც რაღაც სოკოსგან აიღო რაღაც ნივთიერება და ანტიდოტი არის ამ დაავადების რა და შეუძლია რომ განკურნოს ყველა ფუტკარი რა და solution შეიძლება იყოს რომ ყველა სახში მეტად ფანჯრის რაფაზე ანასაზე რომ ედოს ეს სითხეო რა და ფუტკრებს იზიდავს ტკბილი არის თუ რაღაცა არის რა თუ ფერით თუ რაღაცით რა და კურნავს და მონახა ამ სოკოში და ძალიან დიდი ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რა ამის paper გამოაქვეყნა რა სტატია რაც top 5%-ში არის თუ რაღაც nature-ში cited რა ძალიან მაღალი public interest-იც არის და პრივატული ინტერესი კომპანიების და იმისაც რა რომ ეს რეალობად აქციონ პროსტა ამასაც რაღაც რამდენიმე მილიარდი უბრალოდ რამდენიმე მილიარდი დოლარი დაჭირდება რომ ეს მართლა გააკეთოს მაგრამ მონახეს solution და სოკოში რა სოკოს რაღაც ნიუტრიერებაში ჯოს პოსტის საოცარი კაცი არის რა სოკოებისგან კომპანია აქვს სადაც სოკოების საფლავენტებს აკეთებს მაგრამ მაგის გარდა ზოგად psychedelic სოკოებზეც ლაპარაკობს ძალიან ბევრს და ერთ-ერთი proponent-ი არის და რაღაც ის რა psychedelic სოკოების და ძალიან ბევრ სხვა რაღაცებში გამოყენება რა даже მატერიად როგორც ქუდი აქვს სოკოსი ამამდე აი დაიკიდე შენ ის თქმა გინდოდა არაფერი ნუ ახლა ქუდი რო თქვით საინტერესო მე მქონდა ჩემ კლასელთან ერთად ასეთი პროექტი იმაში რო ქვია სკოლაში რო სოკოები შეიცავენ ქიტინს ვატო ხო არ იცოდი ეგეთი ორგანული ნაერთი არის რომელიც ხშირად ხდება აი მაგალითად კალიები რო არიან ან შრიმპს ხო იცი კრევეტები და ეგეთი მაგათი აი გარედან კარკასი რაც აქვს დამცავი იმისავით რა შეიცავს მაგ ქიტინს სიმყარეს ეგაძლევს და სოკოები შეიცავენ დიდი რაოდენობით ქიტინს და ესეთი პროექტი იყო რაღაცა ეკოლოგიის თუ რაღაც ეგეთი რო ეკოლოგიურად სუფთა რაღაც უნდა მოგეფიქრებინა ძალიან მარტივად და მე და ჩემ კლასელს ხონდა იდეა რომ ქიტინი მაგალითად რომ ქიტინისგან გააკეთოს სახლის გადახურვა არა მე ეგეთი რაც იქნებოდა რომ ანუ ძალიან ბევრი რაოდენობის სოკოსგან ამ ფეხსახსრენების ნარჩენებისგან გამოყოფ ქიტინს რომელიც შეგიძლია გამოაშრო გაამყარო და არის იმენა ბეტონივით რა მაგრამ მარტო არ აკეთებ მოკლედ თუ არ ეგეთი პოტენციალი არ ვიცი რატო არ აკეთებ მაგრამ ალბათ რესურსი და ნუ მან ბევრი რაღაცის გათვალისწინება ანუ ხო მან ის არის რომ სად უნდა მოაგრო ეს სოკოები ან რეალურად ძალიან ბევრი სოკო გჭირდება რომ ძალიან ცოტა ქიტინი გამოყვა და არა მომგებიანია ბევრად მარტივია ანუ უბრალოდ ჩვენ ბავშვები ვიყავით მე-10 კლასში და ეგეთი იდეა მოგვივიდა უბრალოდ მახსოვს იმას კი არ ვამბობ რაღაც მართლა გამოვა მაგრამ ანუ რესურსი დაჭირდება ბევრი უბრალოდ უბრალოდ საინტერესო იყო და იმ ფუტკრებს რაც შეეხებოდა ეგ დაავადება სხვა შორის ეს ცოტა მიცის მაგრამ ბანანი რომელსაც ჩვენ ჭამთ ეგ არ არის ბანანი იმიტომ რომ ბანანი სინამდვილეში გადაშენდა და რა მე
ბანანს ხონდა ეგეთი ანუ ეხლანდელ ბანანს ეძახიან ბჭყალებში მეორე თაობის ბანანს რა როგორ როდის გადაშენდა როდის დაარქვეს ბანანი რაღაც 20 საუკუნეში მგონი ეგ აღარ მახსოვს კონკრეტულად მაგრამ ეს რა რომელ სერიაზე ვართ 35 აი 35 სერია დაგჭირდა ვატო რომ შენაირად გექციე რა ხო უკვე შენც დაიწყე რაღაცა ეხლა ყვები ისტორიას რომელიც ვიღაცამ მოვიყო და წარმოდგენა არ მაქვს რამდენად ნამდვილია მაგრამ როგორც მე ვიცი რაღაც ეტაპზე ეგეთი როგორც მითხრეს დავაძდა არაერთი ბანანი და კერდა ყველა და პროსტა ის ძველი ჯინს რაც არის ის გადაშენა და ეხლა არის მეორე თაობის ბანანი ბჭყალებში ანუ ჩვენ მშობლებს მარტივად რო თქვა უფრო ტკბილი ბანანი ახსოვთ იმიტომ რომ მართლა უფრო ტკბილი იყო იმიტომ რომ სხვა ტიპის ბანანი მართლა და ეგრე ანუ ჩვენ მშობლების თაობაში მოხდა კი ძალიან მოკლე ძალიან ახლა ხან მოხდა არ ვიცოდი ну ეგრე რომ დაფიქრდება ვაფშე არაფერი არ გავს რაც იყო ну დროთა უკანო წახდა არა კი ანუ ალბათ საჭმელებსაც განსხვავებული გემო ექნება და ყველანაირად ადრე ბანანი ვაფშე კუკები ქონდა იცი შიგნიდან მაგის ფოტოები გაქვს ნახე ანუ ეს იცი ალბათ მაგრამ ეს სხვა თემა არის კი ეგ საოცრება არის კი და ისე ეგ ძალიან აი რაღაცებს რო უყურებ ხოლმე აი ჩემთვის ძალიან გასაოცარი არის შენ რო ჩიხუახუა ყავს მაგალითად აქ თბილისში ხო და რა შეხედა და რა ფიქრობ ხო ეს ოდესღაც გელი იყო ხო სხვა ჯიში ანუ რა ხლა ბიჭო შენ იცი ეხა აკეთებენ ნახტომი მეცნიერებაში რაღაც ნაჯვარებს რო აკეთებენ რაღაც აი ძროხა ძაღლი და რაღაცებს ამ ლაბორატორიებში რო ცდილობენ რაღაც აი სრულიად რაც გიჟური ნაჯვარები გააკეთონ და დაჟე ადამიანს და ძროხას და ადამიანს და ღორს რო აჯვარებენ ეგ იცი კი ეხლა ეგ ცოტა არაეთიკურად ითვლება მაგრამ ის იყო რა ქვია არა მანდ მოსულა ყველაფერი თავის დროზე იყო ეგ პროექტი სადაც მეორე მსოფლიო ომის მერე აი ცივი ომის პერიოდში იყო უზარმაზარი კვლევები ტარდებოდა მაგაზე აი საბჭოთა კავშირში ფაშისტური იაპონიაში და მგონი ცოტა ამერიკის შეერთებულ შტატებში კი ამერიკაშიც ხდება ეხაც ხდება ცდილობები იყო რომ მაგალითად შეეჯვარებათ სუპერ ჯარისკაცები შეექმნათ და ცდილობდნენ რომ რაღაც ადამიანის სპერმით განეყოფიერებინათ გორილა მაგალითად. აუ ბიჭო, საოცრება არის, მაგრამ ანუ ხორიც როხა ცხოველებიან და აკეთებენ ანუ ცოცხალი ანუ მე ვთქვი ჩინში რო შეხედო ჰიბრიდის გამოყვანა ორი ცხოველისგან უკვე ამჟამინდელი ტექნოლოგიით არც რთული არის. არც რთული ანუ просто ძალიან სუსტები არიან ხოლმე და გვტებიან ძალიან მალე. მაგრამ ანუ საოცრება არის შენ თუ ღმერთის გჯერა ანუ როგორ უნდა დაიჯერო იქ რომ ადამიანის ძროხის ნაჯვარი იბადება და ცოცხალი ანუ ძროხა აჩენს ადამიანს ანუ ღორი ანუ просто რაც აი არა ეგ რაც რო ეგ ჯერ არ მომხდარა მოდი არა ანუ ადამიანის აბა რისი ნაჯვარი მომხდარა ანუ ხო არა მე როგორც ისი living რაღაცას გავს არა ცოცხალი არა არ ვიცი მე არ ვიცი confirming არ ვქეთებ ანუ ერთი ანუ უბრალოდ ეგ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე მეტყველებს რაც ძალიან ბევრმა არ იცის რომ არ მინდოდა დასერიოზულება მაგრამ მაიძულა ის ძალიან ბევრმა რაც არ იცის არის რომ სახეობები როგორც არის გამოყოფილი დედამიწაზე ისე როგორც ყველაფერი სხვა პრაქტიკულად არის გაკეთებული ძალიან ხელოვნურად ანუ სახეობები ხო გვაქვს სხვა სახეობა რომ მაგალითად გაქვს გელი და გაქვს ვეფხვი და გაქვს ის ანუ თვითონ სახეობის განმარტება რა არის მაგის ზუსტად ფორმულირება არ შეიძლება ანუ ადრე ამბობდნენ რომ რაღაცა სახეობებს აცალკევდნენ ვიზუალური განსხვავებებით რა სულ ადრე სანამ გენეტიკა იარსებებდა საერთოდ მერე დაიწყეს იმით რომ სხვადასხვა სახეობა ის არის რომელიც ერთმანეთთან არ ჯვარდება რომ სხვადასხვა სახეობის შეჯვარებით იდეაში შთამომავლობა არ უნდა მოქცეს მაგრამ ეგეც აღმოჩნდა რომ ხდება მერე იყო რომ ისეთი სახეობის სხვადასხვა სახეობას რო შეაჯვარებ მაგალითად ჯორი რომელიც არის ვირის და ან ვირთაგვა მაგრამ ვეღარ მრავლდება და თაგვის ნაჯარი ხო ვეღარ მრავლდება მაგრამ მანდაც არის შემთხვევები როცა მრავლდებიან რა მართლა
კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ ხშირია. მაგრამ ჯორთან თუ ჯორჯ ცხენთან შეუ თუ რომელთან შეუძლია? ჯორჯ ორივე. ანუ ეგეთი რაღაცები სინამდვილეში ხან არის ხოლმე რომ ხდება. ანუ როგორ რაღაც არის იცი რომ სულ თავის დროზე როდესაც ეს დაყოფას აკეთებდნენ მაგალითად აი სახეობების. რომ აი როგორ განაცალკავებ ბუჩქს მაგალითად ხისგან. ძალიან ფანძადაა განსხვავებული. ხო რა თქმა უნდა, ანუ მაგ განსხვავებებს მეცნიერებაში ზოგადად და ეს ბერმა არის ხოლმე აკეთებენ პირობითად, რომ აი რისთვის მჭირდება რა. ხო ხვდები რა? ხო, ანუ აი ძროხების მე და რაც მე სწავლ ბიოლოგიის რაც და დახასიათებებს და რაღაცებს. ანუ იმაზე კი ან შეიძლება ბევრს გონია რომ უბრალოდ იმაზე ვინვის ეჯვარება. მაგრამ არა, ანუ არის აი ერთი არის მე ორი თითი როცა აქვს რა თუ რაღაც ორი თითი. მე 4 ფეხი ვისაც აქვს და კუდი, ან აი რაღაც აი ეგეთი დახასიათებები არის ხოლმე. ნუ მე ადიხარ, მაგრამ აი თავიდან დახასიათებები არის ხოლმე, რომ აი ამ ოჯახში ყველას აქვს ორი რქა, ან ამ ოჯახში ყველას აქვს ესეთი რქები, ან ამ ოჯახში აი რაღაცა ძალიან ბანძი დახასიათებები, უბრალოდ აი ფიზიკური ან აი პრაქტიკული დახასიათებები არის, როგორც და მარტივად განასხვავა. ხო და აი მაგითკენ მივდივარ, რომ ანუ იმის მიხედვით რაში სჭირდებათ ეგ დახასიათება. ანუ მე მაგალითად თუ სწავლობ, ვარ გენეტიკოსი. და მაინტერესებს ისეთი დაავადებები, რომლებიც არის X ქრომოსომასთან შეჭიდული. ან რაღაც ორივე X ქრომოსომაზე ვრცელდება, ან რამე ეგეთი. მაგ შემთხვევაში მე შემიძლია გამოვყო ქალი და კაცი ბიოლოგიურად. მაგრამ რეალურად ისეთი შემთხვევები გაქვს, როდესაც შეიძლება 2X ქრომოსომა ჰქონდეს, მაგრამ Y-იც ჰქონდეს რა. ანუ ეგ ბუნებაში რაღაცა ეგ ბუნებაში რეალურად ყველაფერი არის სპექტრი. აი როგორც შენ უყურებ ცისარტყელას და მაგაზეც გულაპარაკია რა გონი. აი ცისარტყელას რო უყურებ მაგალითად ხო და აი ხო შეგიძლია ზუსტად მივთითო ფერი სად იცვლება. ანუ სადამდე არის წითელი და რა მომენტში ხდება ნარინჯისფერი, ხო? ხო. რეალურად არ არის ეგ, რეალურად გადადის. ანუ რეალურად არის პროგრესული თანაბარი სპექტრი, მაგრამ უბრალოდ ჩვენი გონება ტვინი ისე არის მოწყობილი, რომ სხვანაირად მსოფლიოს ვერ აღვიქვავს. მაგრამ ჩვენი გონება თუ ფერების აღქმაც ეგრე არის. თვალის სპექტრი. ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი ეგრე არის, რომ ავტომატურად როგორც კი იბადები, შენი ტვინი იწყებს რაღაცეების კატეგორიზაციას, რომ აი ეს არის მაგიდა და ეს არის არამაგიდა, ის არის ხე და ის არის ბუჩქი და ეგეთ რაღაცეებს კატეგორიებს სულ აკეთებ ზომის, ფერის და ასე შემდეგ. მიხედვით. მაგრამ სინამდვილეში ანუ სამყარო ისეთი არის რომ რეალურად ეგ კატეგორიები გარეთ შენ ცნობიერებას მიღმა უბრალოდ არ არსებობს. და შესაბამისად, როდესაც შეისწავლის სამყაროს, მაგით რეალურად და რო გონია რომ რაღაცას აღწერ რეალობაში, სინამდვილეში რაც აღწერ არის შენ აღქმას. შენ ცნობიერება, ხო, შენ ცნობიერებას აღწერ. ანუ რეალურად სამყარო ჩვენი ცნობიერების გარეთ არის მთლიანად შეუცნობელი. და მე ვფიქრობ, რომ რახან უბრალოდ ჩვენი ტვინი სულ ძალიან გვიბიძგებს, რომ ეგრე კატეგორიებად გამოვყოთ რაღაცეები რა, დავყოთ. იგივენაირად ხდება შემდეგ უკვე მორალობაში და ეგეთ რაღაცებში. ხო, აი ცუდი და კარგი, ანუ თან ყველგან არ დაფიქრდე რა, ანუ ეშმაკი ღმერთი. ანუ ცუდი, ანუ ჩვენ ისინი ანუ დაყოფა რა. და რეალურად რახან ჩვენი რაღაც სხეული ძალიან გვიბიძგებს. იმიტომ არის, რომ აი ხალხს აი ხშირად როდესაც ელაპარაკები აი ისევ რაღაც გენდერზე არ მინდა დაბრუნება, მაგრამ ერთ სიტყვით იმას ვიყავ, რომ მისთვის მაგალითად აი ტრანსგენდერი არის სრულიად გაუგებარი ცნება რა, იმიტომ რომ მისთვის ისე არის აღშფეჭილი, რომ ორი სქესია და მორჩა. და სინამდვილეში ისეთი რაღაც არის, რომ ქრომოსომებსაც რო შეხედო, იქ უამრავი ინტერსექს ხალხი ვისაც ქვიათ, რომლებიც ჯანმრთელი ადამიანები არიან, მაგრამ სხვანაირი ქრომოსომები კომპლექტებთ, ან ზუსტად იგივენაირად სქესიც ისე ზუსტად არასდროს არ არის განსაზღვრული, ისე როგორც აი სახეობა არ არის ზუსტად განსაზღვრული რა. სხვადასხვა განსაზღვრებები შემოგაქვს იმისთვის თუ მეცნიერი ხარ. გააჩნია რისთვის გჭირდება და რისი გაგება გინდა. ხო ხტები რა სწავლობ და მან კიდე მეორე ნაწილი არის, რომ მაშინ როგორ თანხმდებით ადამიანები რაღაცა ტერმინებზე რა. აი შენ ხო რაღაც სხვანაირად აღიქვავს სამყაროს, მე რაღაც სხვანაირად აღვიქვავს სამყაროს. მე შენ გამოცდილებას ვერასდროს ვერ გავიზიარებ, იმიტომ რომ შენ ტვინში ვერ ვიქნები. ამიტომ თანხმდებით ვარჩევთ რაღაც სიტყვებს, რომლებიც არის ანუ რაღაც სიტყვას რო ამბობ რა. ხო? აი მაგალითად რო ამბობ კაც, მხედველობაში გაქვს რაღაცა. შენთვის ეგ სიტყვა კაცი, როდესაც რაღაცასთან ასოცირდება, იმის მიხედვით ასოცირდება, როგორ საზოგადოებაში ხარ. ანუ
რეალურად სიტყვების მნიშვნელობაზე და ტერმინოლოგიის მნიშვნელობაზე შეთანხმება არის რაღაცა ხმის მიცემასავით რა. ისე მაგიტომ არის რომ სხვა ენას რო სწავლობ, სხვა პერსპექტივას სწავლობ, იმიტომ რომ ენა როგორცაა დაწერილი, ძალიან შეად რაღაცაი დაჟე სიტყვები როგორც წერია რა, ანუ ხანდახან ხო რაღაც სიტყვაში ანუ თავისი ანუ თვითონ ცალკე მნიშვნელოვანი ანუ ის პერსპექტივას გაძლევს რა. ანუ იასან ხა ფრაზები და რაღაცები რო არის, ეგ ყველაზე აშკარად არის რა, მაგრამ თვითონ სიტყვები როგორცაა დახასიათებული, ანუ როგორ შეგრძნება, რო იძახი, როგორ იძახი, ანუ ეგ უკვე რაღაც შეგრძნებას გაძლევს რა. ანუ უკვე რაღაცა მნიშვნელობას, ცალკე მნიშვნელობას აძლევს თითქოს. კი. არა ხო, რაღაც სიტყვები არის, რომელიც პირდაპირ გადათარგმნოს სხვა ენაზე, იმ ენაზე მოსაუბრე ხალხის კულტურაში, ის სიტყვა სხვა რაღაცეებთან ასოცირდება, ვიდრე რაც შენ კულტურაში ასოცირდება რა. ხო. აი მაგალითად, რო თქვა შურს, ეგ შენ დაუშვათ ჩემ გარემოცვაში სხვანაირი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე რო გადათარგმნო შურს რაღაცა სხვა ენაზე სადღაც. ხო, მაგრამ უფრო რის თქმაც მინდოდა უბრალოდ არის, რომ ამ სიტყვები რეალურად გარე სამყაროში არაფერს არ მიემართება, ხო ხდები? ხო, ან ჩვენ გონებაში წარმოადგენს. ხო, და სიტყვები მნიშვნელობას იძლევის ერთგვარი ხმის მიცემის პროცესი არის, რომ ხალხი კოლექტიურად რაღაცაზე თანხმდება და მე შეიძლება ეს მნიშვნელობა შეიცვალოს. მაგრამ მნიშვნელობა სიტყვების და მიმართებებს, რომ სიტყვა რას მიემართება, რას ვინც ძირითადად ამბობს ხოლმე, ვინც ადგენს მაგას რა, აი მთავარი ხმის მიმცემი ვინც არის. არის რაღაცა ის society ან რაღაცა ძალაუფლების სტრუქტურა, რომელშიც ცხოვრობ რა. აი რო აიღო ისეთ ცნებები, როგორც არის მაგალითად თავისუფლება, ხო? ან რაღაცა, ანუ თავისუფლება ბევრად ბუნდოვანი ტერმინია, ვიდრე დაუშვათ ცხვარი. მაგრამ ცხვრის განმარტებას ადგენენ რაღაც სამეცნიერო community, ასე რომ ვთქვათ, რომლებსაც აკადემიაში არიან ჩართული და იმის განმარტებას კიდე თავისუფლების განმარტებას კიდე ადგენენ დომინანტი პოლიტიკური იდეოლოგიები დაუშვათ. და მაშა სადამე არ ვიცი, უბრალოდ ამასე კითხზე ბოლო დრო ბევრს ფიქრობ. უბრალოდ ისე გამოდის, რომ ძალიან ბევრი კონფლიქტი ან უთანხმოება რაც არსებობს, ან პრობლემა რაც არსებობს ისეთი ფილოსოფიური რაზეც ლაპარაკობდი არის მთლიანად იმის პრობლემა, რომ ჩვენი ენა ძალიან ცუდად აღწერს რეალობას. ანუ რეალურად ენა არის ძალიან ბუნდოვანი. მადლობა ჩემ TED Talk-ზე მოსვლის. აი ძალიან ბევრი ლაპარაკი მაბატი. ანუ არავე არ მგონი, ბევრი არ გელაპარაკია რა, თანაბრად მე მგონი. არც დავატოვოთ მე. დავატო. ვაუ. აი. ვაუ. გაი ეს რა ფურცელს შევხედე ისევ რა, იმიტომ რომ რავი, მეტი აზრი აღარ მიჩნდებოდა მაგაზე. ჩენთის დიდი კედელი კოსმოსი. ეგ ბავშვობაში შენც რავი შენ ვიღაცები იძახდნენ ხოლმე რომ აი ჩენთის დიდი კედელი კოსმოსიდან იმ ხელა არის რომ კოსმოსიდან ჩანს, არ იძახდნენ? მაგას პირამიდებზეც ამბობ. პირამიდებზეც ამბობ. პირამიდები ძალიან პატარა არის, მაგაზე როგორ იძახდნენ? ანუ ეს ყველაფერი გამოჩნდება კოსმოსიდან, გააჩნია კოსმოსში სათხარ რა. მე პირიქით ვიცი რომ არაფერი არ გამოჩნდება პირიქით, იმიტომ რომ just ღრუბლები ხო არის. ანუ დედამიწის ორბიტაზე თუ ხარ და უღრუბლოც არის და ტელესკოპი გაქვს, კი დაინახავ ჩინეთის კედელს, მაგრამ რა ვიცი. ვახ. მამდის სატელიტი რაღაცა იმის მერე კოსმოსი. რაღაცა მანძილის მერე უბრალოდ როგორ? ხო, სატელიტი კოსმოსი. მაგენ ძალიან, მაგენ ჩემს სახლს ხედავ მაგედან. ხო, ანუ საქმეც მაგაშია, რომ შენ სახლს ხედავ. ჩინეთის კედელს რატო ვერ დაინახე? ჩინეთის კედელი. მაგრამ რაღაცა დისტანციის მერე ზუსტად დათვლილია კიდეც. რაღაც დისტანციის მერე უბრალოდ ატმოსფეროს მიღმა, ანუ ხმელეთზე რა ხდება, უკვე აღარ ჩანს რა. რაც არ უნდა ძლიერი ტელესკოპი. ხო, ქვიშის იმას ვერ და ატომებს ვერ დაინახავ ხა. ხო, იმიტომ რომ უბრალოდ ფოტონები დედამიწის ზედაპირიდან ასქლიტული უბრალოდ არც აღწევს იქ. მართლა, ანუ ეგეთი რაღაც არის, რომ ვაფშე ვერ აღწევს. როგორ? ანუ იდეაში ყველაფერი არ უნდა გამოდიოდეს? თუ ანუ იკარგება პროცესი. ყველაფერი გამოდის, მაგრამ შენ რასაც ხედავ ტელესკოპში არის ის ფოტონები, რომლებიც შენ ლინზას დაეცა. ანუ რაღაც ზოგი ფოტონი, რომელსაც ინფორმაცია მოაქვს რეალურად, რაც ხედვა არის.
ზოგმა შეიძლება სხვაგან გაუხვია და შენამდე არ მოუღწევია. ზოგი ისევ ატმოსფეროში უკან აისხლიტა და რადგან პატარები არიან, უფრო დიდი შანსია რომ აისხლიტოს. ხო, ანუ რაც უფრო შორს ხარ, უფრო დაბალი შანსი არის, რომ იმენა შენ ლინზაზე დაეცემა ყველა ფოტოენ და მაშინ უფრო ნაკლები გარჩევადობა გაქვს რა. კაი. ხო, აი, წარმოვიდგინე რაღაცა ფიგურები რო არის, რო აჭერდა ინთება, ხო იცი? ვერ გავიგე ფიგურები არის რომელიც რა? აი, ფიგურები არის, რომლებიც ანათებს რა, სათამაშოებივით, რო დააჭერ მთელი ფორმა, დაუშვათ კაცი არის ფორმის და აინთება და განათებულია იქ კაცის ფორმა, ხო? ანუ რაღაცა მანძილიდან ხო აღარ ჩანს იმის ფორმა, ძალიან შორს რო წამოხვიდე. ნუ ხო, მიხვდები. ხო და ეგ პონტია რა, ტელესკოპითაც ვერ დაინახავ, იმიტომ რომ ეს სინათლე რაც მოდის საოცრებაა რომ სახლებს და მანქანებს ხედავ და ანუ ლამის ანუ კი, საოცრებაა. ანუ მანქანებს ხედავ მოძრაობას, вообще ანუ ეგ ძალიან მაგარი ისაა რომ Google-ს რო აქვს traffic რო ანუ საცობი შეგიძლია ნახოთ. თბილისშიც მუშაობს ეგ ანუ ძალიან ზუსტად განახებს ხოლმე სადაა საცობი. ძალიან მაგარია. ესე მე ვფიქრობ რომ აი ეხლა მე ხო ამ სამეცნიერო სტატიებს წერ თუ რაც არის. რა შენ რა? ცო გაწყვეტა დაიწყო. ბოდიში. ეხლა გესმის? კი, რას წახდი გამიმო. ხო, მე ხო ამ Nextonji-ში წერ პოპულარულ ენაზე რაღაც სამეცნიერო ახალ ამბებს, ხო? ხო და იქ რაღაცები ხდება ხოლმე, რა ანუ ვარჩევთ ხოლმე რა იდეაში რომ რა გამოაქვეყნოთ, რა არის საინტერესო და რა არა რა. ხო ხდები. და იმდენად განებიურებულები ვართ ბოლო დროს, იმდენი ტექნოლოგიური ინოვაცია და პროგრესია, რომ ანუ რაღაცა კვლევებზე გვითქვამს, რომ ეს რა სისულელეა თქო რა, ამის გამოქვეყნება არ ღირს. მიუხედავად ისა, რომ ანუ რო ნახო ის კვლევა აშკარად ძალიან იმპრესივ რაღაცა არის რა. უბრალოდ რაღაცეების ფონზე ძალიან იჩრდილება. მაგალითად იყო ტიპმა გააკეთეს რაღაცა რობოტი, რომელს გაუკეთეს მტრედის ბუმბულები. ანუ ნაღდი ბუმბულები რა. რაღაცა AI-ით შეისწავლის მტრედი როგორ დაფრინავს, ფრთებს როგორ ამოძრავებს და ეს რობოტიც დაფრინავს ნამდვილი მტრედივით. ანუ ფრთებს ამოძრავებს ეგრე და ეგრე დაფრინავს. მანამდე ეგეთი რობოტი არ ქონია რა. რეალურად რო დაუკვირდე როგორ შეისწავლა AI-მ ესე დეტალურად მტრედის ფრთების მოძრაობა, ან ამათ როგორ აწყეს ისეთი მსუბუქი რობოტი, რომ 40-მა ბუმბულმა ჰაერში აწია. ან როგორ ძრავი ქონდა რაღაც. ანუ ძალიან საინტერესო რაღაც არის სინამდვილეში რა. მაგრამ არ გამოაქვეყნეთ, იმიტომ რომ მეორე წამს ვიღაცამ ტვინის მთელი რუკა შექმნა კომპიუტერით. თითოეული ნეირონის, რაღაც Google-ის პროექტი იყო და რაღაც. მართლა ეგ არ ვიცოდი. ხო, ადამიანის ტვინის არა აღვყოთ. იყო იმის, რა ქვია, ხილის ბუს რაც დროზოფილა. მაგის ტვინის 1/3 სრული რუკა არსებობს, რომელიც შეგიძლია შენც ნახო და ყველას შეუძლია. სადაც თითოეული ნეირონი ვატო. ხო, მაგრამ რას მაძლევს შევხედა ნეირონს და რა? არა, ხო და არაფერს არ გაძლევს იდეაში, მაგას დებატია ეგ რამდენად ღირებული არის მაგის გაკეთება, მაგრამ ეგ რო გააკეთეს თვითონ რა, ძალიან ბევრი ფიქრი და ძალიან ჭკვიანური გადაწყვეტილებების მიღება მოუწიათ ვიღაცებს. რა, მაგურ სტატიას შორის მე ბუმბულიანს წავიკითხავ და ყველანაირად. დაწერეთ კომენტარებში რომელი სტატია გირჩევნიათ, ბუმბულიანი სტატია თუ მეორე. თუ ტვინი. არა, ხო, ნუ არ ვიცი, კიდე იყო სხვა რაღაცა. უბრალოდ ისეთ რაღაცა არის, რომ იმდენად დიდი რაღაცები ხდება, იმდენად ხშირად, რომ ძალიან ბევრი რაღაცა რაც საინტერესოა, რომ უბრალოდ იკარგება რა. ხო, და მაგიტომ უნდა მოვუსმინოთ ჩვენ პოდკასტს, იმიტომ რომ ყველაზე საინტერესო არის რა, ანუ ეს ყველაზე საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. просто პოდკასტი ესეთი, ა? ხო და არ ვიცი, ვატო. ჩინეთი რაღაცა კედელი. რაღაც ის თქვა მიდოდა, ანუ შუა იმაში შენც ლაპარაკობდი, მაგრამ დამავიწყდა. უნდა ჩაიწერო ხოლმე უცებ. უცებ. არ მეგონა რომ დამავიწყდა, კაი. კიდევ ერთი ტოპიკი, ამას ბლიც რეჟიმში შეგვიძლია რა. გულწრფელობის დაფასება, არ ვიცი ეს რატო დავწერე, ჩემი თავის ის არის რა, შექება არის რა. რა კრინჯი. ბიჭო, არა მართლა რომ დაფიქრდე, ანუ ადამიანში ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა. ანუ ვიღაცას რო იცო, ანუ გულწრფელი თუ არ არის, ანუ ყველაზე ცუდი რაღაცა არის რა. და უბრალოდ ეგ მიწერე, კაი, შემდეგი.
ხო, შენი დადებითი ერთადერთი დადებითისება მგონია ეგ არის. ხო, აი მეც არ ვარ, ანუ აი საკმაოდ გულწრფელი ხარ. ну რაღაცებს ხედავენ გაშენ რაში და რაში არ ხარ რა ანუ შეიძლება რაღაცაში გულწრფელი ვარ მაგრამ შეიძლება რაღაცა ემოციის გამოხატვაში არ ხარ даже აი შეიძლება გამოხატავდე ძალიან ძლიერ ემოციას მე აი ძალიან სევდენი ხარ მაგრამ მაინც არ იყო გულწრფელი რა იმიტომ რომ შეიძლება ძალით გამოხატავ იმიტომ რომ რაღაც მოლოდინი არის შენ ხედავ აი კულტურული რაღაცა შენ გონია რომ ესე უნდა გამოხატო ანუ აი ძალიან ბევრი რაღაცა არის რა და მართლა რომ თუნდაც აი ბომბე გამოხატო შენ თავი მაგრამ ალბათ შეუძლებელია, იმიტომ რომ ანუ გაუცნობიერებლად რომ არ ხარ გულწრფელი, ეგ ჩემი აზრით საპატიებელია, მაგრამ თუ გაცნობიერებლად არ გულწრფელობ იმ ხალხთან, რომლებსთანაც ახლო ურთიერთობა გაქვს, ეგეც დავა კონკრეტულად, იმიტომ რომ ყოველთვის არ ვფიქრობ, რომ ღირდეს გულწრფელობა. აი ძალიან დავებენი ხარ, ანუ აი ფილოსოფიაში შევედით. ნუ კაი, შემდეგი კაი და რის თქმა უნდა მაინც ანუ შენი თქმა გინდა ამ საკითხზე არაფრის ნუ თქვი უკვე კაი ვინც გაიგო რა მე ვერ გავიგე დაწერეთ კომენტარებში გაიგეთ თუ არა კაი ბოლო არის რა ეს კბილის პასტა და კბილის გამხეხვა კი ისევ კბილის პასტას დავუბრუნდით მერთო ჩემო არა საბოლოო ის არის რა წერტილი არის ამ საკითხზე ეს ბოლო დრო აღმოაჩინე რომ თურმე კბილს რო იხეხავ წყალი არ უნდა გამოივლო მერე რა, ანუ პირდაპირ, ანუ პროსტ კბილი უნდა გამოიხეხო და უნდა გადმოაფურთხო ბოლომდე რა, ანუ რაც არის კბილის პასტის ის, მაგრამ აბა ისე რა აზრია კბილის პასტის? ანუ თვითონ რა, ანუ კბილს იხავ შორის კბილის პასტა ხო და მერე რა, ანუ შენ რა თქვი? თუ გამოირეცხე რაღა აზრი აქვს? ხო მე არ ვიცოდი. ხო და მე მეგონა რომ როგორც გამიხავთ უნდა მე ეგრე მასწავლეს ბავშვობაში, მაგრამ იქ თვითონ ძალიან დიდი შეცდომა არის და ანუ რაც დავიწყე გამოხეხვა და ანუ პროსტ ვაფურთხებ და წყლით აღარ ვივლებ ანუ ბევრ უკეთესად გრძნობ, რავი, არ ვიცი, პლაცებო ეფექტი მაქვს რა, რომ თქვი, ვა, კბილები რაღაც. არა, გრძნობით ვერ იგრძნობ. არ ვერ იგრძნობ, მაგრამ გრძილები მიღიზიანდებოდა ხოლმე სულ რა. და ანუ, არ ვიცი, შეიძლება სხვა რაღაცებით შევცვალე, შეიძლება რაღაც მილიონი რაღაც მიზეზის გამო, მაგრამ ანუ და ძალიან დიდი, ანუ ძალიან იმიდან რა. ხო, სწორი გამოყენება ეგ არის. ხო, სწორი გამოყენება ეგ არის და რა, ვინმეს თუ ეშლება და ვინმე თუ ირეცხავს. უბრალოდ არა კომფორტულია რა, ხო ხდები რაღაც კბილის პასტით როგორ. არა, ხო და არ არის ვაფშე, იმიტომ რომ ის კბილის პასტა ანუ მე მეგონა რომ ჩემთვის არის პირადად. პირველ დრო გავაკეთე მეგონა რომ ანუ კბილის პასტა დამრჩება თქო პირში, მაგრამ არა შეიძლება დაფურთხებ და ანუ ნერწყვი ხო გაქვს პირში და ანუ გიწმინდავს რა, ძალიან საინტერესო საკითხია ეშვის არა. ნელ-ნელა და მე არა, ხო, მაგრამ სწორია, მართალია, ვინც არიცით. თუ გინდათ რომ კბილის პასტა ხარისხიანად იმოქმედოს და თავის მიზანი შეასრულოს. ხო, იმიტომ თელ დამცვად ფუნქციას ასრულებს. მე სუნისთვის ვაკეთებ. სუნისთვის ან რაღაც რო უსიამოვნო გრძნობა გაქვს. გემოსაც. მაგრამ კაი გემო უნდა ქონდეს კბილის პასტა, აი ცუდ გემოიან კბილის პასტას ზე უარესი არაფერი არ არის, აი პირში რომ მენთოლიანი და რაღაცა ეგეთი კბილის პასტები გიყავს. აი სენსოდინი შობრივი, მაგრამ ანუ აი ზოგს აქვს ძალიან ცუდი გემო რა, პროსტ აი მე სენსოდინი. ცუდია, ანუ ისი არა რომ რაღაც კონკრეტული აი არასასიამოვნო არის რა და ეგ ძალიან ტეხავს. არა პროსტ ერთხელ ვიყიდე ეგ კბილის პასტა და ანუ მე даже ძალით ხმარობდი, იმიტომ რომ რაღაც აი სამედიცინო რაღაცის კბილის პასტები რო არის რა და მეთქი აი აშკარად სამედიცინო რო არის რაღაცით უკეთესი არის თქო, მაგრამ ანუ აი აშკარად არა. არა, მეც რავი, ბავშვობიდან ერთ კბილის პასტას ანუ ყველა სამედიცინო და ანუ რო ყიდო მაღაზიაში ერთ კბილის პასტას კი არა, ანუ ერთი ტიპის კბილის პასტებს აი მაგალითად რაღაც თაფლის გემოთი კბილის პასტას არ ვიყიდე არასდროს. თაფლის გემოთი რო იყოს ალბათ ან კარიეს აჩვენს ალბათ. თაფლის ხო არა, აი ისეთ კბილის პასტას ყიდულობ, რომელსაც გემო არ აქვს, ბრენდს არ აქვს მნიშვნელობა, თავია რომ რაღაც ან შეიძლება ცოტა მენთოლი, დაუშვებ. დაუშვებ. კი, სენსოდინი ყველაზე კაია. ლებას შანსს მივცემ. არა, სენსოდინმა დაგვასპონსოროს, მე მზად ვარ რომ აი ბომბე გავარეკლამო რა, ანუ ყველანაირ ხარს უჭერ სენსოდინს. მეც აბსოლუტურად სულს გავყიდი. რეკლამა რომ მოგცეს ვინ. ხო, ის რა ქვია. აი გულწრფელები ვართ ვატო. საუკეთესო კბილის პასტა სენსიტიური კბილებისთვის ეგ რეკლამა. აუ, ვახსოვს ეგ რეკლამა. ვახ ჩემი. ვაშს როკბეჯ და ის შარაპო. კაი. ჩოგურთ. ჩემი აზრით 1 საათი გავიდა. ერთის დროც გვაქვს. რაგის დრო? არა, მიდი ერთი კიდე. ამეტი აღარა. არაფერი? არა. რავი, პრინტერის საღებავის ფასი მიწერია, რომ ანუ თუ არიცით ფაქტი, რომ პრინტერის საღებავის ფასი წონით ოქროზე უფრო ძვირია. ანუ
რავი, მაგრამ მეტი არაფერი. საინტერესო ფაქტი იყო, ვატო, ეხლა მე მაინტერესებს შენ კვირაში რა მოხდა საინტერესო და კარგი. აი, მოდი, ჩემ კვირაში რა მოხდა საინტერესო და კარგი. რა ვიცი, სავარჯიშოდ ვიყავი. всё. მორჩა. ეგიო. ეს ისე მოსაწყენი ცხოვრება როგორ გაქვს? რავი, ანუ video games თამაშობ, ვერთობი, Dota, არა, არ ერთობია. Counter Strike, CS:GO და ესა. ძალიან მოსაწყენი ცხოვრება. კომპიუტერს, მაგრამ ეგ კარგი ნიუსი არ არის ჯერ, ანუ კომპიუტერის, კი, ლეპტოპი ხო არის, რო ვთქვი, რომ შეკეთების ცდელობაში ვარ, რა, ჯერ არ დამისრულებია, მაგრამ მუშაობ, პროგრესი მაქვს. მე რო ლეპტოპი წამართვი მაგაზე ამბობ? არა, შენ ლეპტოპი წაგართვი, ეგ ლეპტოპი გადავაგდეთ, იმიტომ რომ გაბუჭებული იყო, მაგრამ ეხლა რო უფიქთები, ეგ ლეპტოპი რო შემეკეთებინა, უფრო იაფი დამიჯდებოდა, ვიდრე ეხლა რა ლეპტოპსაც ვაკეთებ რა, იმიტომ რომ ჯერ მარტო ეკრანი ქონდა გამოსაცვლელი. ეკრანი გამოუცვალე. კაი, არ მოინტერესებს არა. დედაბარათიც აქვს გამოსაცვლელი, ანუ კულერია გამოსაცვლელი. იმდენი ნაწილი რომ ანუ შენი ლეპტოპი პროსტა არ გადამიგდები, მე სახში არის სადაც დედაპლატა რაღაცები, მაგრამ ანუ გადააგდებ პრაქტიკულად. გადავაგდებ პრაქტიკულად რა და ანუ აშკარად გითხარი, გაფუჭებული იყო. გაფუჭებული იყო, მაგრამ მაგის დედაპლატა მეყიდა და ანუ უფრო იაფად გამოვიდოდი რა საბოლოოდ. თან პროსტა ლეპტოპის აწყობა პროსტა რა ვიცი, საღადაოდ მინდა რა და საღადაოდ არ მინდა რომ ხო, კაი ამბავი რა არის. MP3 პლეიერი ვიყიდე, ანუ MP3 ადრე რო ქონდათ რა ეს MP3 პლეიერი, მარტო მუსიკა რო არის და რაღაცეები რა. ვაპირებ რომ მანდ გადავიტანო ყველა პოდკასტები და მუსიკა ხა. არა, მე iPod-ი მქონდა ის პატარა და ძალიან მაგარი იყო. ანუ ძალიან კარგი არის იმ ხრივ რომ ტელეფონი მინდა რომ არ მქონდეს სულ რა. იმიტომ რომ ჩემი აზრით ტელეფონი რო გაქვს სულ, ანუ ჩემზე ყოველ შემთხვევაში ცუდად მოქმედებს რა, ძალიან ყოველთვის შენზე ძალიან ცუდად მოქმედებს. სულ ტელეფონს უყურებ და ანუ notification მოგდის მინიმუმ ყოველთვის ხსნი და ანუ ყოველთვის აი ყოველთვის გაქვს რა, ანუ აი ყოველთვის ფიქრობ რომ აი რაღაც დავგუგლო ან რაღაც გავაკეთო და ნუ იდეაში ვაკონტროლებ ხოლმე მაგ იმპულსს და ვცდილობ რომ გავაკონტროლო, მაგრამ ეს არის ultimate tech detox არის რა, რომ აი რა ვიცი ეს Silicon Valley-ის ის რა ქვია ტერმინები და ყველაფრით რა, რომ ეს ტექნიკისგან detox-ს ვაკეთებ რა. და ჩემს ძალიან ჭკვიანური არის, ჩემს ძალიან კარგი ის არის რა, ან ძალიან ბევრი ადამიანი რა ვიცი, აი ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს ბავშვი ვერ ნახულობს იმას, რაც უნდა რომ გააკეთოს საბოლოოდ, აი რაც მართლა სიამოვნებს, იმის გამო რომ ყოველთვის რაც კაი, რამდენჯერ გაქვს ეგ დავაპარაკე. უაზრო სტიმულს არის ხოლმე ტელეფონი, ტელევიზორი რა თქმა უნდა. ეხლა იმედიტირეთ კარჭამეთ ჯამრთელ და ასე შემდეგ. მორჩა. ტატო, შენ მითხარი, რომ უნდა გავაკეთოთო, თვალებში უნდა ჩავხევოთ ერთმანეთს და ეგრე ვიმედიტიროთო, შენ იყავი, შენ შემომთავაზე ეგ აზრი. კი, იმიტომ რომ მიმერობდი ოტო. მართლა არ გინდა რომ გავაკეთოთ? რატომ უნდა მინდოდა შენ თვალებში ყურება 15 წუთი? კაი, მაგრამ ისე ფოტო აღმოაჩინა ნინამ იმის რა ქვია, მე და შენ რომ მედიტირებთ იქ. კი, მახსოვს. ეგ ფოტო უნდა დავდოთ ფანებისთვის. კი, ფანებისთვის დავდოთ. მაგრამ სხვა შორის ეგ მედიტაციის ტექნიკა სხვასთან მცადე ეგ თვალებში ყურების. მართლა? კი, და საკმაოდ უცნაური იყო. ვისთან მცადე? მართლა გირჩევ რომ აუ, ძალიან მაგარი ისე მართლა. იუასთან. რაღაც ძალიან უცნაური იყო. რაღაც მომენტში ვეღარც არჩევ რომ ადამიანს უყურებ. აუ, რაღაც მომენტში ვერ არჩევ, სხვა ადამიანს უყურებ, რაც ყველა ერთი ვართ. რატო ცადე შენ? არა, მაგრამ მე ვიცი ზოგადად რასაც აბა ეს ბუტბუტებ. ნუ მეტაც ეგ არის ზოგადად რომ გრძნობ ერთობას ყველასთან და ყველაფერთან რა, ანუ რომ აი ცოტა ხნის წინ ავხსენი ფილოსოფიურად ეგ ერთობისის ყველანაირი მედიტაციის გარეშე. ვინმეს თუ გაინტერესებთ ის საკითხები, რაც ვისაუბრეთ ამ ერთობაზე და ის რომ სამყარო ერთია და ბლა ბლა ბლა, ვატო რა ეცაც ბუტბუტებს ხოლმე. ჩემი რჩევა წაიკითხოთ 3 წიგნი. ეს არის ვიტგენშტაინის ფილოსოფიური გამოკვლევები და კრიპკეს naming and necessity. კაი, მაგორით დავიწყოთ და ხო, ტატო, ეს book list-ი გვჭირდება რა, რომ ჩვენ დავდოთ ჩვენი ისე რესურსები რა, თორე ეს იკარგება ხალხს, დავიწყდება მე რა. ხო, მოკლედ დაიმახსოვრეთ ეგ ორი წიგნი, წაიკითხეთ. მე მაგის კონტრარგუმენტებიც წაიკითხეთ, რომლებზეც შეგვიძლია ვისაუბროთ. კაი, ეგ შენ რას ვამბობდი ახლა? ჩემი კვირის საუკეთესო მომენტები. ნუ კარგი. პირველი იმით რომ ნახე ფილმი Lighthouse-ი, რომელიც არის შავ-თეთრად გადაღებული თანამედროვე ფილმი, სადაც თამაშობენ რობერტ პეტინსონი და უილიამ დეფო. ჩემი აზრით არის
სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო კომედია. ალბათ ეს Serious Man-ის შემდეგ. მისმენ ვატო? კი, გისმენ Serious Man-ი ბიჭო, ხო სწრაფად რა დამაგვიანდა, ყველა ცხოვრება ცოტა სისწრაფე ახალგაზრდობა. აუ, ცხოვრება არ გაქვს რეებს ლაპარაკი. ხო და ეხა კიდევ უფრო შენი, კიდევ უფრო დამაკელი. ჩემი ლაპარაკით. მე ლაპარაკი დრო დაიხარჯე რომ შემეძლო რომ აი შენი ნაწილი ვაფშე ვიცი რა უნდა არსებობდეს. რაც აი ორჯერ სწრაფად რო ჩაქრთო რა, ანუ აი რაც ოფშენი უნდა კონდეს რა. ანუ 1.1 მაინც რა, რაღაცით რო გაგაჩქარა. რატო ცდილობ? წიგნებს რო უსმენ ხოლმე 1.05-ზე ვწევ და რაც 1-ით ზემოთ წევ ხოლმე რა სიჩქარე. წიგნებს აჩქარებ ხოლმე? წიგნებს კი. პოდკასტებს იშვიათად, მაგრამ რა ვიცი, ანუ იგიც ძალიან ნელავ თუ კითხულობენ წიგნს. აი შენ როგორც ლაპარაკობ. აი მაცადე ღმერთო ჩემო, ახლა კვირას მიფუჭებ პრაქტიკულად. მიდი. ხო. მაგის გარდა ჩვენ პოდკასტის სტუმრებთან ერთად, ბევრი იყო პოდკასტის სტუმარი, მიხეილ კანლდარიშვილი, ლეო მიქაია, მარიამ ჩალიკავა და კიდევ ვიღაცები, რომლებიც არ ყოფილან პოდკასტის სტუმრები, მაგრამ მსმენელები არიან, მათთან ერთად ვიყავი ბეთანიაში ასული ერთი ღამით. რაც სახალისო იყო, ძალიან ციოდა, მაგრამ გავერთეთ. და მაგის გარდა კიდე რა ვქენი. სამსახურში ყველაფერი კარგად არის, ვეგეტარიანული ცხოვრება გრძელდება, რაც მიყვირს. და რა შვენი ნახვამდის ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენთ, მართლა ძალიან დიდი მადლობა პირადად ჩემგან. და რავი, გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ ბედნიერებას, გისურვებთ სიყვარულს, რაც მთავარია, სუფრაზე მგონია ამოძრავებს იმას და როგორც ყოველთვის დიდება საქართველოს, ვატო? დიდება საქართველოს, თავი მინდა სუფრაზე მეგონა. საქართველოს. ძალიან კარგი, ნახვამდის.